საქართველოს გარდა ეროვნული ფედერაციის აღმასკომის გადაწყვეტილებით ბათუმ თენგიზს გადაეცემა საპატიო პირველი დანი იმ თანადგომისთვის და დახმარებისთვის, რომელიც ის უწევს კლუბს ფილადელფიაში. და იმედოვნებ, რომ ესევე გააგრძელებს ის მუშაობას აი მხრივ და ის ბავშვები, რომელიც აღიზრდებიან ამ კლუბში, ბევრ საციკეთო საქმეს დააკეტებენ მომავალშიც. დიდი მადლობა ბათუმ თენგიზს და ვფიქრობ, რომ მალე შევხვდებით. Да, сапатио, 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 сапатио